ფოთში ნომერ პირველ ბაღში მასწავლებელთა სახლის ტრენერი თამარ შკუბულიანი იმყოფებოდა. მან განათლების მიმართულებით სიახლეებზე და დანერგილ მეთოდებზე ისაუბრა. აღსანიშნავია, რომ ქალაქის 15 დაწესებულებიდან 25 მასწავლებელი გადამზადდა. ასევე მიმდინარეობს სამზადისი, რათა 15 სექტემბერს ბავშვებს ფოთის ბაღებში სათანადო პირობები დახვდეთ. მოგესალმებით. ნომერ პირველ სკოლამდე სამომდევნო დაწესებულებაში ტარდება ტრენინგი, რომელსაც ატარებს მასწავლებლის სახლის ტრენერი. ძალიან კარგი სასიამოვნო ქალბატონი თამარ შკუბულიანი. ტრენინგი ტარდება აღმზრდელებისათვის ადრეული განათლების კურიკულუმის პროგრამის თამაშ-თამაშ დანერგვის შესაბამისად. ბავშვებისათვის თამაშს უპირველესი მნიშვნელობა აქვს და ამის დანერგვა ჩვენთვის დიდი ბედნიერება. ამისათვის მზაობას ჩვენ უკვე დავიწყებთ და ჩვენ მშობლებთან ერთად ჩართულები მივალთ მიზნამდე და მიზნის მიღწევამდე. მადლობა მინდა გადავუხადო მასწავლებლის სახლს ამ სამდღიანი ტრენინგის დროს ასე ლამაზად, სასიამოვნოდ გატარებული საათებისათვის.